2023 მარტის მდგომარეობით საქართველოს საგარეო ვალის სტატისტიკა გამოქვეყნდა. Დოკუმენტის თანახმად გასულ თვეში საქართველოს სახელმწიფო საგარეო ვალმა 8 მილიარდ 47 მილიონი დოლარი შეადგინა. 2023 წლის პირველ კვარტალში საქართველოს მას 14 მილიონ 817000 დოლარი ღირებულების 2798 ტონა დაფასოებული სამკურნალო საშუალებები შეიძინა. Ianuarie-aprilie, autobuzele ZTB-ului de aviație, naftis importi gaizarda, gerzo 2023 წლის ianuarie-aprilie, საცხებს საფოხი მასალების importma 684000 tona შეადგინა. Დამტკიცდა პროექტი, რომელიც პარაპლანით ფრენასთან დაკავშირებულ საკითხებსა და უსაფრთხოების სტანდარტებს განსაზღვრავს. Დეტალებს გიყვებით საქმიან საღამოში. Sagamo მშვიდობის ეთერში საქმიანი საღამო გიორგი თოლორდავასთან, გიორგი არონიასთან და გიგა ბენიასთან ერთად. Მომდევნო 1 საათის განმავლობაში მოგიყვებით ყველაფერსაც გადასახადით გადამხდელება უნდა იცოდეთ. Უყურეთ საქმიან საღამოს ყოველ დღე 9:00-ის ნახევარზე BMG TV-ზე. Oriata Sosda Summit წლის პირველ 4 თვეში ტურიზმის შემოსავლობა 1 მილიარდ 55 მილიონი დოლარი შეადგინა. Აღნიშნული პერიოდის შემოსავლები გასულ წლის იანვარ-აპრილის მოჩვენებელ 79% დაღემატება. Პირველი კვარტლის მონაცემები ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 795 მილიონ დოლარს შეადგენს. 2023 წლის პირველ კვარტალში საქართველოს 114 მილიონ 817000 დოლარის ღირებულების 2798 ტონა დაფასოებული სამკურნალო საშუალებები შეიძინა. Ამგვარად სასაქონლო ჯგუფმა ამ პერიოდში მთლიან იმპორტში 3.5%-იანი წილით მეხუთე ადგილი დაიკავა. Დაფასოებული მედიკამენტების იმპორტი იანვარ-მარტში წლიურად 34.6%-ით გაიზარდა. Უნდა აღინიშნოს ისიც, რომ წავლების საიმპორტო მოცემულობებში ამ პერიოდში მცირე 5.7%-იანი კლება ფიქსირდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას დაფასოებული მედიკამენტების იმპორტი გაუძვირდა. Ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებით, იანვარ-აპრილში საავტომობილო ზეთებისა და საავიაციო ნავთის იმპორტი გაიზარდა. Კერძოდ 4 თვეში საცხებ საპოხი მასალების იმპორტმა 6.84 ტონა შეადგინა, რაც 7.4% მეტია წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. Საქართველოში მშენებლობა გაძვირდა. Საქსტატის ინფორმაციით, მარტში მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 1.7%-ით გაიზარდა. Აღნიშნული ცვლილება ძირითადად ხელფასების 15%-იანი ზრდით იყო განპირობებული. Წინა წელთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი 6.6%-ით გაზრდილი. Საქართველოს მთავრობის განკარგულებით ფაშიზმზე გამარჯვების 78 წლის თავთან დაკავშირებით მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები ერთჯერადად 1000 ლარს, ხოლო მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები 500 ლარს მიიღებენ. Თანხის გაცემა სოციალური მომსახურების სააგენტოს მოუყვებს, ხოლო თბილისში დედაქალაქის მერია. Პარკებში ან ღია სივრცეებში შინაური ბინადარი ცხოველების ალიკაპის ან საბელის გარეშე გასიირნებისთვის დაწესებული ადმინისტრაციული ჯარიმა 20 ლარიდან 150 ლარამდე იზრდება. Განმეორების შემთხვევაში ჯარიმა 300 ლარი იქნება. Საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტის წევრთა ინიციატივით მომზადდა და საკანონმდებლო ორგანომ ის უკვე დაამტკიცა. Ახლა კი დროა საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავიდეთ. Ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული ინდექსები საკმაოდ მკვეთრად, თითქმის 2%-ით გაიზარდა. Ამ წუთებში კი საფონდო ბირჟებზე, როგორც თავად ხედავთ, ვითარება შედარებით განსხვავებულია. Ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საშუალო კაპიტალიზაცია 0.06%-ით არის შემცირებული. Აგრეთვე ECMA Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსის ღირებულებას და ვარდნის მაჩვენებელი ამ წუთებისათვის 0.23%-ში ადგენს. Ხოლო რაც შეეხება Nasdaq-ის კომპოზიტურ ინდექსს, ამ შემთხვევაში ვარდნის მაჩვენებელი 0.10%-ია.
America da vina sunt Europa și s-a dat vitareba namdulat ganscoa bulia. Europa se exasi un scolese companii, sarto sașa la capitalizația nu nuteli, odzdat hut medi procentul taris gazardili. Agretul imate Shanghai compozitor indexis gire bulebat romlis mate bismacio nebeli ertel odhvoț procent zahemateba. Holora ce eheba Japonia samșent hovași, nikeis flagmanul indexis gire buleba nu nuteli samus de tormedi procentul taris șemțire buli. Vinatul criptobirjează s-a dat 6 lei de cosrom telit rizgamul obașii dahvasloșei nici nebuda. Bazri s-ar to capitalizația samui teli od 2% tarișem cerebul de igiam jamat 1 trilion as urmuț dat miliard dolar și adges. Bitcoin is pasi am jamat od 2800 dolari spargleb și mergeobs, rațima s-a nișnat rom 1 greșit bitcoin is sam nahevari procent tariș gau pasurebul. Misi s-a bazro capitalizația chi, hutas urmuț miliard dolar și adges. Ethereum ღირებულება ამჟამად 1860 დოლარის პარგლებშია, ისიც საკმაოდ უკეთრად არის გაუფასურებული ბიტკოინი მსგავსად, კერძოდ 24 საათში ვარდნის მაჩვენებელი 2.60%-ია. მისი კაპიტალიზაცია კი ამჟამად 223 მილიარდ დოლარში ადგეს. Vinatul energetic birjează s-a dat zdaram dulebi ce guzile au patrom cripto birje bizgan ca scoia bului vitareba. Credam ta arba stua standard sa cu un cuetris. Laptop bisa șal drizgan bași orientele od zdati procent vitare zgadzure bului de amjemat pare librentis pasis zusta samoz de ciudmet dolar și adges. Samoz de tormet dolar adio treba americul benchmark ianu WTI holo raceheba rusul natops. Parele Uralis ღირებულება ამჟამად 56 დოლარ ნახევარში ადგენს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბირჟაზე რუსული ნავთობი ბოლო სავაჭრო სესიაზე 4.60%-ით არის გაძვირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად რუსული ნავთობის ფასი საკმაოდ მკვეთრად იზრდება. Მიუხედავად ამისა, მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ერთწლიან პერიოდში, ანუ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, რუსული ნავთობი ბირჟაზე თითქმის 34%-ითაა გაიაფებული. Აბასოს ხედავთ, ფოთაშორის ნავთობის გარდა გასთან მიმართებითაც, მაგალითად ამერიკის მასშტაბით გაზი 4%-ითა გაძვირებული, აგრეთვე 1.5%-ით მოიმატა ევროკავშირის მასშტაბით, ხოლო ბრიტანეთში სწორედ დღეს გაზი 3.5%-ით გაძვირდა. Აქვე გადავხედოთ მეტალების ბირჟასაც, ოქროს ფასი ამჟამად 2026 დოლარში ადგენს უნციაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ იგი ერთ დღიან ჭრილში 9.5%-ით არის გაძვირებული, ხოლო ერთ კვირიან ჭრილში მატება 2.5%, აგრეთვე თითქმის ანალოგიურად არის გაძვირებული ბირჟაზე ვერცხლიც. ვინაცვლებთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე ამ შემთხვევაში, სადაც მოიხსენებათ უმსხვილესი ქართული კომპანიები არიან დალისტულნი. Ვიწყებთ საქართველოს ბანკის აქციებით, მისი აქციების ღირებულება ერთ კვირაში 2.5%-ითაა გაზრდილი, ხოლო ექვსთვეში, როგორც თავად ხედავთ, მატების მაჩვენებელი 52%-აც კი აღწევს. Ამჟამად საქართველოს ბანკის კაპიტალიზაცია 1 მილიარდ 492 მილიონ ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში ადგენს. TBC ჯგუფის კაპიტალიზაცია ამჟამად 1 მილიარდ 328 მილიონი სტერლინგია, რაც იმას ნიშნავს, რომ TBC-ის ღირებულება ბირჟაზე ერთკვირიან ჭრილში თითქმის 3%-ითაა გაზრდილი, ხოლო ექვსთვეში მატების მაჩვენებელი 40%-ია. Რაც შეეხება საქართველოს კაპიტალს, მისი აქციების ღირებულება 1.12%-ით შემცირდა ერთკვირაში, ხოლო ამჟამად კაპიტალიზაცია, ანუ ამ კომპანიის საბაზრო ღირებულება 371 მილიონ ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში ადგენს. მიუხედავად ამ ერთკვირიანი ვარდნისა, მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ექვსთვეში საქართველოს კაპიტალის ღირებულება ბირჟაზე 28%-ით არის გაზრდილი. Და ბოლოს ვინაცვლებთ ტრადიციულად ეროვნული ვალუტის გასვლით კურზე, რომელიც აგრეთვე გამყარებას განაგრძობს დოლარის მიმართ, რიგით უკვე მეოთხე კვირა. ამჟამად ამერიკული დოლარის გასვლითი კურსი ლართან მიმართებით 2.58. ევროს გასვლითი კურსი 2.74-ია, ხოლო რაც შეეხება ბრიტანულ ფუნტ სტერლინგს, მისი გასვლითი კურსი 3.14-ს შეადგენს. Როგორც ხედავთ, ბირჟებზე ამ ეტაპზე სხვა საინტერესო ტენდენციები არ გამოკვეთილა, ახლა კი კოლეგებთან გადავიდეთ. 9 თვის შემდეგ მთავრობამ პარაპლანის ფრენასთან დაკავშირებული საკითხები დაამტკიცა, რას ნიშნავს ეს დადგენილება და როდიდან ამოქმედდება ის, რა წესების დაცვა მოუწევთ მას, ვისაც სურს ამ პარაპლანით ფრენა და ასევე ამ ბიზნესით დაკავება, ვისაუბრებთ საქმიან საღამოში. Გასულ ويكენდზე Berkshire Hathaway-მ წარმოადგინა როგორც კვარტალური ანგარიშგება, ასევე შედგა აქციონერთა კრება, რომელსაც სხვა შორის უწოდებენ კაპიტალისტების უცტოქს. ვისაუბრებთ როგორც შედეგებზე, ასევე განვიხილავთ ის მთავარი გზავნილები, რომელიც Warren Buffett-მა და Charlie Munger-მა გააჟღერეს ამ კონფერენციაზე.
Dacă agretul găvac zelut, pina sebze sau bar, samșent chovașii păcușii guecneba, sacartolul sagare o valze, vismi martau sacartolul spălăze didivali, ramdeni avigeți al ramdeni sage băbzgel modar, ramdeni vistură trabal zelurat. Acela care drăguț să cumi să gămoșe cartul businessi arsebuli siachlebi mimove chilot. Საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო ფიჩმა საქართველოს ბანკისა და TBC-ის გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი BB-დან BB-მდე, ხოლო მდგრადობის რეიტინგი BB-დან BB-მდე გაზარდა. ამასთან ორივე ბანკის შემთხვევაში პროგნოზი კვლავ სტაბილურ ნიშნულზე შენარჩუნდა. Fitch რეიტინგის განცხადებით საქართველოს ბანკისა და TBC-ის საკრედიტო რეიტინგის გაზრდას ბანკების ძლიერი ფინანსური მაჩვენებლები და ბიზნეს პროფილი განაპირობებს, რაც მათი მაღალი მომგებიანობითა და ძლიერი კაპიტალური პოზიციით დასტურდება. Საქართველოს დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის ორგანიზები და სადაზღვევო კომპანიების მხარდაჭერი თბილისის საერთაშორისო სადაზღვევო კონფერენცია ექსპრიმი ჩატარდა. კონფერენციის მიზანი დაზღვევის სფეროში არსებული მიღწევებისა და გამოწვევების, დაზღვევის სავალდებულო სახეობის შემოღების, წინაპირობებისა და მოლოდინების განხილვა იყო. კონფერენციის ფარგლებში მხარეებმა ავტომობილთა მესამე პირის პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევას განიხილეს, რომლის შემოღება მალე საქართველოში იგეგმება. Automobilta mesame peris pasuhibs geblopis, savaldebulo dazgvaze, BMG-s eterši isaubra sadazgvo kompaniya Ardis aghmasrulobelma direktorma Mikhail Japaridzemats. Misi tkmit kanonis tanakhmat saavtomobilo shemtkhovebi individualuri morigebit aghar dasuldeba da amit sargebel soret ojakhebi miigeben. Am kanonis miigebis shemdgom aravis ekneba sanervilo rat tankha daujdeba konkretuli avtomobilis sheketeba, imito ro khare qovotvis sadazgvo kompaniya ikneba, ganatskhada Mikhail Japaridze. Siahlebi აქვს ქართულ fintech compania Phasisats, რომელიც დღეს საქართველოსა და უზბეკეთში უკვე 800-მდე კომპანიასთან თანამშრომლობს. Ამის შესახებ კომპანიის თანადამფუძნებელმა გეგა წურწუმიამ BMG Drive-ში სტუმრობისას განაცხადა. მისი თქმით, ახლო მომავალში კომპანია ახალი ინდუსტრიის ათვისებასაც გეგმავს, რაც Phasis-ის მომხმარებელთა რიცხვს კიდევ უფრო გაზრდის. Სამომავლო გეგმებზე საუბრისას Phasis-ის თანადამფუძნებელი რეგიონის პოტენციალსაც ეხება და აღნიშნავს, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ელექტრონული კომერცია ახლა ვითარდება. Exportis განვითარების ასოციაციის გამგეობის წევრმა კვანცა მელაძემ განაცხადა, რომ დღევანდელი მონაცემებით ქართული პროდუქციის კონკურენტუნარიანობა საექსპორტო ბაზრებზე საკმაოდ შემცირებულია. Მისივე თქმით, ამას რამდენიმე მიზეზი განაპირობებს. Პირველი, ლოგისტიკაა, რომელიც მათთვის ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენს და მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანას გეოგრაფიულად ხელსაყრელი მდებარეობა აქვს, ტრანსპორტირება კვლავ გამოწვევად რჩება და ძალიან ძვირიცაა. შესაბამისად, ეს ქართველი ექსპორტიორების ხარჯების სტრუქტურაზე უკვე აისახა. კვანცა მელაძის თქმით, კონკურენტუნარიანობას დსთ-ს ქვეყნების ბაზრებზე კონცენტრირებას ამცირებს. Ახლა კი დროა მსოფლიოში მიმდინარე სიახლეები მიმოვიხილოთ. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelensky Kievshi msopulos umskhvelesi aktivebis martveli kompaniis amerikuli BlackRock-is khelmzvanelebs Kievshi shepta. Bloomberg-is informatsiit shekhvedraze, romelsats BlackRock-is vitse tavshdomare tsetsreboda mkhareba, is aktiveba mimoikhiles, romelsats sainvestitsio fondi Ukrainashi omis dasrulebis shemdeg gegmavs. Ucrainis prezidentis tkmit khelisupleba BlackRock-s tanamshromobas energetikis, soplis meuneobis, logistikis, infrastrukturisa da IT industriis mimartulebit. Ucrainași მიმდინარე ომის paralelurat Rusetis Federațiaz დამატებითი problemebi ექმნება. Ocupant ქვეყანას miliardobit rupii აქვს დაგროვილი indur bankebshi, მაგრამ ამ თანხას ვერ იყენებს. Ამის შესახებ დღეს Rusetis საგარეო საქმეთა ministrma Sergei Lavrovma Indoetshi qopnisas ganatskhada. Misi tkmit rezervebis gamosaqenebulat induri rupia sva valutashi unda gadaitsvalos. Shegakhsneb tavis droze ori ქვეყანა rusul rublshi vaqrobaze shetankhta, მაგრამ valutis magali tsvalebadobis gamo ქვეყნები rupiebze gadavit. Ახლა კი ამერიკის შეერთებული შტატებიდან არსებული წდეხის ფონზე ტრანზაქციების გატარება რუპიებში შეწყდა. Rusuli avtomtsarmoebeli gazi germanul Volkswagen sasamartulshi uchivis da germanuli avtokonsernisgan 200 milioni dollaris kompensatsias itkhobs imzaralistvis, romelits Volkswagenis Rusetidan gasvlit miadga. Sakme isa ro Volkswagensa da gaz shoris strategiuli tanamshomobis khelshekruleba iqo gaformebuli, Volkswagenis kveqnan gasvlit ki rusul kompanias daakhloebit 555 milioni dollaris zarali miadga. Germanuli avtokonserni amjamat rusuli aktivebis gaqindvas da portfelis likvidirebas stilobs, tumsa kveqnis maregulirebeli organoebisgan mas sabolo dasturi jerats ar meuqia. Საერთო ჯამში რუსული კომპანია Volkswagen სამი სარჩელით ედავება, რომელთა კუმულაციური ღირებულება 600 მილიონ დოლარს აჭარბებს. Სოფლიოს უმსხვილესი კერძო ფინტეკ კომპანია Alipay მორიგი გამოწვევის წინაშეა. ჩინეთის ეროვნული მარეგულირებელი ორგანო Jack Ma-ს მიერ დაფუძნებული Ant Group-ისთვის ლიცენზიის გაცემის პროცესს აჭიანურებს. Alipay მარეგულირებელი საფინანსო ორგანიზაციისგან რეგისტრაციის პირობას ელის.
განცხადების შედანიდან უკვე წელიწადზე მეტია გასული, მაგრამ ლიცენზიის გაცემას მარეგულირებელი ისევ და ისევ აჭიანურებს. Კომპანიის წარმომადგენლობის განცხადებით, ზემოხსენებული ქმედება პირდაპირ კავშირშია ჩინეთის ხელისუფლების მიერ დევნილ ჯეკმასთან, რადგან რეგულაციის შემოღების თარიღი საეჭვოდ ემთხვევა მის ცნობილ სიტყვით გამოსვლას, რომელშიც მან ქვეყნის კომუნისტური ხელისუფლება საკმაოდ მწვავედ გააკრიტიკა. Da, amis fonze, როგორც ჩანს, ჯეკმა საჯაროდ ცხოვრებას უბრუნდება. 58 წლის ჯეკმა 4 ქვეყნის 4 უნივერსიტეტში მოწვეული პროფესორის ამპლუაში მეწარმეობაზე, მდგრად განვითარებასა და სოფლის მეურნეობაზე ლექციებს წაიკითხავს. Გარდა ამისა, თითქმის ორწლიანი დევნის შემდეგ ის მშობლიურ ხუანჟოუსაც დაუბრუნდა, სადაც რამდენიმე საჯარო სკოლას ეწვია და მოსწავლეებთან შეხვედრებიც გამართა. Შეგახსენებთ, რომ ჯეკმა ჩინეთის უმდიდრესი ბიზნესმენი იყო და მისი ქონება $60 მილიარდს აღწევდა, თუმცა მართულ კომუნისტურ მთავრობასთან საჯარო დაპირისპირების შემდეგ ის მწვავე პოლიტიკური ზეწოლის წინაშე აღმოჩნდა. ამჟამად ჩინელი მეწარმე უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 67 პოზიციამდეა ჩამოქვეითებული და მისი ქონება $23 მილიარდს შეადგენს. Tehnologiile sigilului არის Liechtensteinში, რომლის მოქალაქეებმა შესაძლოა ახლო მომავალში სახელმწიფო სერვისების თანხა ბიტკოინში გადაიხადონ. Ამის შესახებ ჯუჯა სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრმა დანიელ რიშმა გერმანული Handelsblatt-ისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. პრემიერ-მინისტრის თქმით, მოქალაქეები შეძლებენ სახელმწიფო სერვისების თანხა და ზოგიერთი სახელმწიფო გადასახადი ბიტკოინში გადაიხადონ, რომელიც მყისიერად გადაიცვლება შვეიცარიულ ფრანკში, რომელიც ლიხტენშტაინის ოფიციალური ვალუტაა. ლიხტენშტაინის ხელისუფლების მხრიდან ამ ნაბიჯის გადადგმა მოულოდნელი არ არის, რადგან კრიპტოვალუტებით გადახდის ამგვარ მეთოდს უკვე იყენებენ შვეიცარიის ორ რეგიონში, სუქსა და ლუგანოში. Დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 10 საკითხი განიხილეს. მათ შორის ერთ-ერთი იყო პარაპლანების შესახებ დადგენილება. 9-თვიანი პაუზის შემდეგ პარაპლანის ფრენასთან დაკავშირებული საკითხები და უსაფრთხოების სტანდარტები დამტკიცდა. პროექტის მიხედვით პარაპლანით ფრენის პროცესში მონაწილე პირებს გარკვეული ვალდებულებები უჩნდებათ. პირმა, რომელსაც სურს პარაპლანით ფრენა უზრუნველყო, სპეციალური გამოცდა უნდა გაიაროს და შესაბამისი სერტიფიკატი მოიპოვოს. ამასთან თავად პარაპლანი ტექნიკურად გამოცდა მართული უნდა იყოს. Ახალი წესი პარაპლანით კომერციულ, არაკომერციულ და საწვრთნელ სავარჯიშო ფრენებსაც არეგულირებს. წესი არ ვრცელდება ექსპერიმენტულ და საჩვენებელ ფრენებზე, თუმცა ასეთი სახის ფრენების შესრულებაზე გარკვეული მოთხოვნები განისაზღვრება. სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრმა დღეს თეატრულუკენმა დღეს განაცხადა, რომ გამოცდების ჩატარებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია პარაბლაიდინგის ფედერაცია იქნება. ვერცერთი ინდმეწარმე იურიდიული პირი ვერ განახორციელებს ფრენას, თუ თვითონ მფრინავი პილოტი არ არის პროფესიონალი, არ აქვს ჩაბარებული გამოცდა. Ასევე ამ წესის თანახმად თავად აპარატურა უნდა იყოს გამართული. ეს თითქოს ელემენტარული რაღაცებია, მაგრამ აქამდე ეს გაწერილი არ იყო, ანუ ვალდებულება არ არსებობდა, რომ ერთი გამართული აპარატურით ეფრინათ სხვადასხვა დაინტერესებულ პირებს და მეორე, რომ ის ვინც არის ფენაზე პასუხისმგებელი სავალდებულოდ ყოფილიყო ამ საქმის მცოდნე. Ჩვენ ვიცით, რომ პარაპლანით ფრენის პროცესში უცხოელებიც იყვნენ ხოლმე ჩართულები, შესაბამისად საინტერესოა რა წესების დაცვა მოუწევთ მათ. თეა წულუკიანის ინფორმაციით, უცხოელებსაც იმავე მოთხოვნების შესრულება მოუწევთ, რაც ქართველებს. ის, ვინც ფრენას მართავს, გამოცდა ჩაბარებული უნდა ჰქონდეს, თქვა მინისტრმა. ხოლო თუ პირებს უცხოეთში შესაბამისი სერტიფიკატი უკვე მიღებული აქვთ, ადგილზე გამოცდის ჩაბარება არ მოუწევთ. Როგორც ჩვენი ქვეყნის მოქალაქემ, ასევე უცხოელმა, ტურისტი იქნება თუ უბრალოდ დაინტერესებული პირი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მუშაობს, ცხოვრობს, განურჩევლად მოქალაქეობისას შეძლოს ამ გართობაში ან ამ სპორტში ჩართვა. იმის და მიხედვით, ეს არის ვინმესთვის ჰობი თუ და უბრალოდ აღტაცება, რაც ძალიან კარგია, მაგრამ ეს უნდა იყოს უსაფრთხო, ეს არის მთავარი, თუ სპორტი. Ყველა შეძლებს ამაში ჩართვას გარკვეული პირობებით. ის, ვინც ფრენას მართავს, იმან უნდა იცოდეს თავისი საქმე, ანუ გამოცდა უნდა ჰქონდეს ჩაბარებული. Როგორც თეა წულუკიანმა აღნიშნა, ფრენები მხოლოდ დადგენილ არეალებში იქნება ნებადართული. რაც შეეხება დღეს BMG-ს კითხვას, ხომ არ გაქირავდება მაგალითად ტერიტორიები, წულუკიანი პასუხობს, რომ რომელი იურიდიული პირი ან კომპანია რას გადაწყვეტს, ეს არ არის სახელმწიფოს რეგულირების თემა. თავის მხრივ, საქართველოს პარაგლაიდინგის ფედერაციის ხელმძღვანელი ირაკლი კაპანაძე განმარტავს, რომ ამა თუ იმ ტერიტორიაზე პარაპლანის ფრენის საკითხ სერტიფიკატების შემოწმებას თუ წესების დაცვას, სავარაუდოდ ოპერატორები
ბიზნესმენები უზრუნველ ყოფენ. კერძო სექტორში კი აღნიშნავენ, რომ ისინი მიესალმებიან ცვლილებას, თუმცა თავის დროზე, როგორც ისინი ამბობენ, ჰქონდათ მოთხოვნა სერტიფიკატების გაცემა სხვადასხვა კლუბს შესძლებოდა. ამასთან ისინი აღნიშნავენ, რომ ჯერ კიდევ 4-5 წლის წინ მიმართეს მთავრობას, რომ რეგულირებული ყოფილიყო აღნიშნული სექტორი, თუმცა როგორც მათ აღნიშნეს, გასულ წელს მომხდარ ტრაგედიამდე მთავრობა მათ არ უსმენდა. Rapidovit aigeps operatori im mitsas astatomovedans es sakhmelpo ijara ikneba gamoisqelis da mis sakutreba ikneba ama chan shoshaloba ara ak magram me is operatori titon atkens im adgilas ra egireba mit matis astarto moces igebulis astarto moedridan ik sheslat zalyan didi khania im tavidanve vemkhrobits da chvenive survili iqo ro qopili iqo shekhnili iqo maregulirebeli organo qopili iqo regulasiebi da sakanondeblo doneze qopili iqo daregulirebuli es qelaperi da akhlobit 4-5 წლის წინ ჩვენ თვითონვე ვითხოვდით იყო გარკვეულ დონეზე შეხვედრები, თუმცა მას მერე არანაირი ყურადღება აღარ ყოფილა სამწუხაროდ სახელმწიფოს მხრიდან და ეხლა ამ უბედური შემთხვევის შემდეგ უკვე დაინტერესდა უფრო. Უკვე 9 თვეზე მეტია საქართველოში პარაპლანეტ ფრენა აკრძალულია. გადაწყვეტილება მთავრობამ გასული წლის 30 ივლისს მიიღო, მას შემდეგ რაც გუდაურში ტრაგედია დატრიალდა. პარაპლანეტ ფრენისას ჩამოვარდნილი პილოტისა და ტურისტის გადარჩენის დროს სასაზღვრო ვერტმფრენის ჩამოვარდნის შედეგად 8 ადამიანი გარდაიცვალა. პარაპლანებით ფრენები სავარაუდოდ დადგენილების გამოცემიდან ერთ თვეში იქნება შესაძლებელი. Საქმიანი საღამოს დასრულების შემდეგ წინ ტრადიციულად თელარა გელანტია საავტორო გადაცემა წერტილი გელოდებათ. ახლა კი დროა საქმიანი საღამოს სტუდიაში BMG-ს მთავარი რედაქტორი და გადაცემა წერტილის წამყვანი თელარა გელანტია მოვიწიოთ, რომელიც თავად მოგვიყვება თუ ვისთან ერთად და რა საკითხებზე დასვამს იგი. საღამოს გამარჯობა. პირველში არ შეფიქრე არ აღნიშნო. Ხოჩა განსაკუთრებით მეხარია. ხოიც საიდან არის ყველა მიცის? Challenge. Challenge ხიდან, რა თქმა უნდა. ესე იგი, დღეს ჩვენი სტუმარი იქნება თბილღინოს დირექტორი ზურაბ მარგველაშვილი, ყველასათვის ცნობილი კომპანია და გამორჩეული იმ კუთხითაც, რომ BMG-ს ინფორმაციით და ყოველ შემთხვევაში სხვა ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს, ფაქტობრივად მეღვინეობის დარგში ერთადერთი კომპანია, რომელიც ჩვენ ვიცით და თუ არიან სხვებიც BMG მათაც დაუთმობს დრო საინტერესო როგორ დაშორდნენ რუსულ ბაზარს და როგორ ჩაანაცვლეს სხვა ბაზრები, თვილღვინოა ჯერჯერობით ერთადერთი, რომელმაც ომის დაწყებიდან ძალიან მალევე თქვა, რომ მთლიანად გამოდიოდა რუსული ბაზრიდან და ექსპორტი ამ დრომდე არ განუახლებია. ამასობაში ვხედავთ ზოგადად ინდუსტრიაში რა ხდება, 2/3 თითქმის ჯამური ექსპორტის რუსეთში ხორციელდება და მზარდია ეს ტენდენცია. რამდენად არის ეს რისკიანი? როგორ შეიძლება თბილღვინო კომფორტს შეიძლება ითქვას, რაც არის სხვა ღვინის კომპანიებისთვის? ამაზე ვისაუბრებთ თბილღვინოს დირექტორთან ერთად, თან რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ჯერ კიდევ შარშანვე მათ დაიწყეს უკრაინაში ექსპორტის აღდგენა და საინტერესოა როგორია ტენდენცია ომამდე დაახლოებით 9-10% ეჭირა თურმე ჯამური ექსპორტის ომის ომში მყოფი ქვეყანაში ექსპორტი არ არის მარტივი, მეორე არის მსყიდულმდინარეობა და მოკლედ აი ამ გამოწვევებზე და ზოგადად თბილღინოს ექსპორტის გეოგრაფიაზე ვისაუბრებთ ზურაბ მარგველაშვილთან ერთად ნახევარსაათში. ნამდვილად საინტერესო თემებია თელარა, წარმატებული ინტერვიუ. მადლობა დიდი თქვენ. 56 მილიონი დოლარის 19 მილიონი ლიტრი ქართული ღვინო ექსპორტზე 2023 წლის პირველ კვარტალში ღვინის ექსპორტი 68% კვლავ რუსეთის ბაზარზე მოდის. როგორი იყო პირველი სამი თვე თბილღვინოსთვის, რომელმაც ომის დაწყებიდან მალევე რუსულ ბაზარზე უარი თქვა? საინვესტიციო პროექტები, რომლებზეც კომპანია მუშაობს, მოლოდინები და გამოწვევები ღვინის მწარმოებლებისთვის. დღეს წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად თბილღვინოს დირექტორი ზურაბ მარგველაშვილი საღამოსათვის ნახევარზე BMG TV. შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე უწყებოდა წესებულება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ტყის ხანძრებთან ბრძოლისთვის. 10 ერთეულ მაღალი გამავლობის სახანძრო მანქანას გამარტივებული შესყიდვით შეიძენს. Polonetii Eurocapșir s-au uitat de prusetii sopris meurneubis producția sancție bidau ceste sau baria in producție romulta importiți Eurocapșir cu ecnep și cu lauhteba. Eurocapșir s-a mutat în loba ucrainiți în alt degom și rusetii federații zdahmare bași bral de bulicinuri companie bi sancțiile bazgegmavs. Financial Times informații pirvele tabze dagegmilia șvidicinuri companiei sancțiile ba.
მიმდინარე კვირის დასაწყისში კრიპტო ბირჟა Binance-მა რამდენიმე საათით პირადი ანგარიშებიდან ბიტკოინის გატანა შეზღუდა. შეფერხება დაახლოებით 4 საათის განმავლობაში გაგრძელდა და ამ პერიოდში მომხმარებლებს Binance-ის პლატფორმის მეშვეობით ბიტკოინის გაგზავნა, მიღება და გატანა არ შეეძლოთ. ორი წლის მარტის მდგომარეობით საქართველოს სხვა ქვეყნებისა და საერთაშორისო ინსტიტუტების წინაშე 8 მილიარდ 470 მილიონი დოლარის საგარეო ვალი აქვს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 380 მილიონი დოლარით მეტია. ამხრივ კვეთრად განსხვავებულია ეროვნულ ვალუტაში გამოსახული ვალის მოცულობა, რომელიც დოლართან და ევროსთან ეროვნული ვალუტის გამყარების გამო 21 მილიარდ 690 მილიონ ლარს შეადგენს, რაც წლიურად 3 მილიარდ 300 მილიონი ლარი შემცირებული მაჩვენებელია. საქართველოს შემთხვევაში საგარეო ვალი უმეტესწილად მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად გამოიყენება, რის გამოც ის როგორც წესი კონკრეტულ პროექტებს ამიბული. ერთ-ერთი ასეთი პროექტის მაგალითია აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი მაგისტრალი, იგივე ავტობანი, რომელიც რამდენიმე საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის მხარდაჭერით ხორციელდება. ამასთან საგარეო ვალს სახელმწიფოები ხშირად ბიუჯეტის მხარდასაჭერადაც იღებენ, როგორც ეს 2020 წელს მოხდა, როცა მსოფლიოში პანდემია დაიწყო. Ახლა კი დრო პლაზმასთან გადავინაცვლოთ და გავიგოთ, თუ ვისი ვალი გვაქვს საქართველოს ყველაზე მეტი. ამ შემთხვევაში პირველ ადგილზე ვხედავთ საქართველოს ერთ-ერთ უმსხვილეს პარტნიორს, ADB-ს, იგივე აზიის განვითარების ბანკს, რომლის მიმართაც საქართველოს 2 მილიარდ დოლარზე მეტის ვალდებულებები აქვს. აგრეთვე დაახლოებით 2 მილიარდიანი ვალდებულება აქვს საქართველოს მსოფლიო ბანკის მიმართაც. მსოფლიო ბანკი მოგეხსენებათ პრაქტიკულად მთელი პლანეტის მასშტაბით ერთ-ერთი უმსხვილესი დონორია, როგორც საქართველოს აგრეთვე სხვა სახელმწიფოების მიმართაც. იგი ძირითადად უმსხვილეს ენერგეტიკულ, ინფრასტრუქტურულ და სხვადასხვა სახის ეკონომიკურ პროექტებში არის ხოლმე ჩართული. მესამე ადგილზე ვხედავთ აგრეთვე დასავლურ ევროპის საინვესტიციო ბანკს, იგივე EIB-ს. მის მიმართ საქართველოს 1 მილიარდი დოლარის ვალდებულებები აქვს, ამ შემთხვევაშიც დახმარების ძირითადი ნაწილი სწორედ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მოდის. Ако вхედავთ მეოთხე ადგილზე უკვე არა ორგანიზაციას და საინვესტიციო ინსტრუმენტს, არამედ პირდაპირ სახელმწიფოს, კერძოდ საფრანგეთს, რომლის საინვესტიციო ფონდსაც საქართველოსში გაცემული აქვს დაახლოებით 758 მილიონი დოლარის სესხები, მოგეხსენებათ საფრანგეთი საქართველოს ერთ-ერთი უძველესი და ყველაზე ახლო პარტნიორი სახელმწიფოა. Ако вхედავთ გერმანიასაც, კიდევ ერთი ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, 652 მილიონი დოლარი გვაქვს ქართველებს ვალი გერმანელებს ის მიმართ. აქვე უნდა გავიხსენოთ ისიც, რომ საქართველოს ევრობონდები აქვს შევსყიდული, ეს 500 მილიონიანი ევრობონდებია, მოგეხსენებათ ევრობონდები ევროკავშირის მიერ გამოშვებული ფასიანი ქაღალდებია, რომელსაც ქვეყნები სწორედ ვალის ასაღებად ყიდულობენ. ძალიან მარტივი ფინანსური ინსტრუმენტია, რომელიც 500 მილიონი მოცულობით გვაქვს ამჟამად. ხედავთ საერთაშორისო სავალუტო ფონდს, IMF-ი, რომელიც ქვეყანაში შეიძლება ითქოს, რომ საფინანსო ეკონომიკური სისტემების განვითარების მიმართულებით ყველაზე დიდ წვლილს იღებს. ფაქტობრივად ქართული საბანკო ინდუსტრიის აღზევება სწორედ IMF-ის მჭიდრო ჩართულობას უკავშირდება. მის მიმართ კი საქართველოს ამჟამად 433 მილიონი დოლარის ვალდებულებები აქვს. 233 გვაქვს ამ შემთხვევაში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიმართაც. ესეც ერთ-ერთი იმ საფინანსო ორგანიზაციათაგანია, რომელიც სწორედ ევროკავშირის დაქვემდებარებაშია. მოგეხსენებათ ევროკავშირი საკუთარ ინვესტიციებს და დახმარებებს სხვადასხვა ფინანსური ინსტრუმენტის საშუალებით ახორციელებს და EBRD ამ შემთხვევაში სწორედ ერთ-ერთი მათგანი, 233 მილიონი ამ შემთხვევაში ვალის მოცულობა. 200 მილიონიანი ვალი გვაქვს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის მიმართ და აგრეთვე მთავრობის ვალი ცალკე არის ამ შემთხვევაში IMF-ის მიმართ და იგი შეადგენს 198 მილიონს. ხედავთ იაპონიასაც, კიდევ ერთი ჩვენი მხარდამჭერი სახელმწიფო, შეიძლება მასთან ჭიდრო სავაჭრო ურთიერთობები ამ ეტაპზე არ ქონდეს, თუმცა ფაქტია, რომ იაპონია ყოველთვის გვერდით უდგას საქართველოს, იქნება ეს ფინანსური დახმარებით, ვალით თუ სხვადასხვა სახის მხარდაჭერის პროგრამებით. იაპონიის ვალი გვაქვს 154 მილიონი დოლარის მოცულობით. ხედავთ აგრეთვე, რა თქმა უნდა, ევროკავშირსაც, თუმცა აქ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს ვარი 155 მილიონი მხოლოდ არ არის ევროკავშირის მიმართ. სხვა ორგანიზაციები, რომლებიც აღნიშნენ, მათ შორის ევროპის განვითარების ბანკი, რეკონსტრუქციის ბანკი, სწორედ ევროკავშირის დაქვემდებარებაში არსებული ორგანიზაციებია. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ კუმულაციური ვალის მოცულობა
am aghnișnul, asomuzda 5 milioane de gătile bitu promedia. Acum credat, soplis meunobis garmitare bisertaj, risul ponsat, Austria s-a zdat, ideea verti sa interesuari, ruseti, romles nevartat, schrameti milioane de dolari su aligoc, es arabitar șentruaci, arunda, gegonotrom, ari sa acti urivali, ara es ertati istorii urivali, romeli sa cartolos, ruseti s-a nevartat, da mas, principulat sa cartolos, mutavruba, arparaps. Aclașe guzle, gada, uina, s-o ce de graficat, da gavigot. Valuta așa i randenia, mi-am odsuloba, am sas sloval de bulebebis, orieta s-o zda samic, le zgomare obit, rogor zgit hari, 2 miliarde nahevari dolaris valigoks, holo igi do larși gamosa, holo od 9 miliard și das milion sahcev, rogor zhedapt, laris mačo nebeli, orieta odsic li dan mohole buli, a se tkat kvevi čamodis, tumca, igi ve dinamika se vrhe dab dolar tan gamosa hovalši, raci imas nici am sram real ura dolar și valis moțuloba, pak to privat. Ucrelia de șeid leba i tkat sram, ovac li ura din ci redit mai ci zrdeba, tumca, larși i kleps, eski imaze mi utite sram ubrălo dan perioci, eronuli valuta dolar tan da, erostan mi marte bitat, gam karda, es gam kare baki, rat pounda valis moțulobas, larși gamosa hulat, am ci reps, holot am kmedebas, hedam tam șam tkhovaši, sored am chartze. Gada mi nasot Mesa mea uke, graficul monacionem ze, sadat un ahaut, valisa agebista da parvis statistica, zorieta sus da samcals, sa cartolosum, tabroba munda aiko, zori miliard, ori asi milionis vali, holo ert miliard, asi milionis, unda gada parot, gada paros, mogeh se nebat, holo ți leurat, tabroba, rogor sunda aiko, sa gret unda gada paros vali, da, ciri tada sa cartolo, holo ți leurat, upromet valci gheps, vidre paravs, es absolut ora ceulebrui procesia, zustat igives chadis, americi șerte buli state, bici, Japonia, Germania, Saprangeti, და ფაქტობრივად ყველა განვითარებული სახელმწიფო, რა თქმა უნდა, სახელმწიფოები იმაზე უფრო მეტ ფულს ხარჯავენ, ვიდრე იმ წელს გამოიმუშავებენ, სწორედ ამის ხარჯეც იზრდება ეკონომიკა გასაკვირი ნამდვილად არაფერი არ არის, თუმცა ერთი შესამჩნევი არის 2020 და 21 წლები ამ შემთხვევაში 500 მილიონიანი ევროობლიგაციები როგორც ახსენეთ, მათი რეფინანსირება მოხდა, ამიტომაც იგი სწორედ ამ სტატისტიკაშია აღნიშნული და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც 2020 წელს დაიწყო, ეს იყო COVID პანდემია, ამ დროს კი რა თქმა უნდა სახელმწიფოს უფრო მეტი ვალისაღება დასჭირდა, ვიდრე ეს თავდაპირველად ბიუჯეტით იყო გათვალისწინებული, ამიტომაც აქ გასაკვირი ნამდვილად არაფერი არ არის. ახლა კი ბოლოს შეგვიძლია გადავხედოთ ვალის მიმართებას მთლიან შიდა პროდუქტთან, ანუ ქვეყნის ეკონომიკის მოცულობასთან მიმართებით. ზოგადად IMF-ის რეკომენდაცია, რომ ვალის მოცულობა მთლიან შიდა პროდუქტის 60% არ უნდა აჭარბებდეს, თუ კი ის ამას აჭარბებს, მაშინ უკვე სახელმწიფო სხვადასხვა სახის ეკონომიკური რისკების წინაშე შესაძლოა აღმოჩნდეს. 60%-იანი ლიმიტი საქართველოს სხვადასხვა გადალახა, ეს მაგალითად 2020 წელს იყო, როდესაც 60%-ზე მეტიც კი იყო, რაც რა უკვე აღნიშნეთ, დაკავშირებული იყო COVID პანდემიასთან, მაშინ დიდი რაოდენობით ვალისაღება მოგვიწია და თანაც ეროვნული ვალუტა საკმაოდ კვეთრად, შეიძლება ითქვას რეკორდულადაც იყო გაუფასურებული, თუმცა ახლა უკვე ვალი იმდენი რაოდენობით აღარ გვჭირდება. Holo larși, mokitharit, uperom, laris moțuloba, dolarși agebuli, valis moțuloba, larși upe, iclebs, da, igiam jamat, ormuz de 8%, ci adgens ras, rogorc, hedaut, orieta stormeți lidam, nocolebuli, pacto privat, orieta zuc, da, sam slam de storet, ormuzi procent, iz diapazon și mergeota. Poloschila. Valze შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასესხო ვალდებულებები ნებისმიერი ეკონომიკის განვითარების საკვანძო მონაკვეთია, აბსოლუტურად ყველა სახელმწიფოს აქვს ვალი, ამას ნამდვილად ვერ გავექცევით და ხშირ შემთხვევაში ვალის მოცულობა კოლოსალურად დიდი მაჩვენებელიც არის, მაგალითად გეტყვით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს 30 ტრილიონი დოლარის ვალი აქვს, რაც რა თქმა უნდა ამ პლანეტაზე დაფიქსირებული ყველაზე დიდი მაჩვენებელია. თავის მხრივ ვალი არც პოზიტიური მოვლენა, არც ნეგატიური, იგი რა თქმა უნდა ქვეყნის ეკონომიკის განსავითარებლად გამოიყენება. Tumca vali problemuri შეიძლება gardes mașini, odisat სახელმწიფო მის გადაფარვას ვერ ახერხებს, anu დეფოლტის რისკის წინაშე დგას, ხოლო საქართველოს ეს რისკი საბედნიეროდ ამჟამად ნამდვილად არ ემუქრება. Care mai este rat, cum a spus și Australia, americana companie, ma quartaluri angajizgebepis gaurcelepa daitskis. Polo companie romelit investitori bispunat romis centru și mohtam s-o plus certificat golaze gaulenian sa investiție holdingi. Berkshire Hathaway romelsat otmuza tormet list Warren Buffett da otmuza schramet list Charlie Mangeri utrobian. America și Erte Bustat și Arse Bulli recesiuli ponis. Pe uhada od Berkshire Hathaway și Mosavalim cu etrat Gaiser Darashit, diditulili companii sa cu trebuie și Arse Bustat a zgoi o companie mașeitanes. Sa arto jam și pirul quartal și Berkshire Hathaway
Asuhi isa, rom capitalist dabandeba Greg-s chemsavit kargad esmis, rats chventvis zalian sasargebloa. Am gadaqvetilebs is imave modelis mikhedvit miigebs rogorc me. Es modeli chven 90 tslis tsin sheukmenit. Adamianebi am sakitxs artuleben kholme, gansakutrebit tu am temaze 50 an asgverdian sa doktoro nashroms tseren. Tsarmoidginet rom me tkuen da Charles biznesi gvaqs. Tkuen sakutari tsilis gaqido aksurt. Tkuen ki misi imaze iapatqido vidre gugonia rom ghirs. Tan tkuen araphers dagimalavt. Greg, akhla sheni jeria. Radgan am qvela pris gaqeteba momavalshi shen mogitsevs. Yeah, well, I think Warren, you said it really well. Warren, satkmeli shen zalyan kargat chamuaqalibe. Modeli chamuaqalibebulia da vitsi, rogor udgebodit mas shen da Charlie. Mis shetslas ar uapirebt. Shesadzlebloba rom gamochteba sakutar aktsieb shevisqidit. Radgan fikrobt rom chveni shvilobili kompaniis upro didi tsilis ploba chveni aktsionerebistvis kargia. It can be the dumbest thing you can do or it can be the smartest thing you can do. Es sheidzleba iqos rogor sauketeso, aseve qvelaze tsudi gadaqvetileba. Kide upro rom gavartulot getqit rom vaketebt imas rats biznes chirdeba. Sana Warren Buffett-isa da Charlie Munger-istvis dasmusqva shekitqobze gadavolt, tken qulatqeba et saintereso faktze minda gaomakhulo. Tu daagvodebit videos dainakhavt rom magidaze romlidanats investorebi da menedjerebis xedan bevri svadasva produkti aris gamosakhuli, mat shorisa gozinaqis mgavsi tkmileuli, romelsats Charlie Mungeri miirtvebs kholme. Kompaniya romelits am tkmileuls atsarmoebs Berkshire Hathaway-im jer kidev 1972 tselshi isqida, anu randomime tvis mere rats Warren Buffett-ma mati natsarme pirlvelad gasinja. Magidaze ak aseve uxtebit dasanis brendis tsqa რომელსაც Coca-Cola ფლობს. Მაგიდაზე თავად Coca-Cola-ც არის, თანაც სხვადასხვა გემოს მქონე. Berkshire Hathaway, როგორც იცით, Coca-Cola-ს 9%-იან წილს ფლობს, ასე რომ ეს უცნაურის უოც არ არის. ისე რა კი Warren Buffett-ის პორტფოლიო კომპანიებზე დავიწყეთ ლაპარაკი, აქ უნდა ვახსენოთ მსოფლიოს ყველაზე ძვირად ღირებული კომპანია ამერიკული Apple, რომელზეც Berkshire Hathaway-ის უდიდესი ნაწილი მოდის. კითხვაზე პორტფელის უდიდესი ნაწილი. კითხვაზე რამდენად საშიშია ის, რომ კომპანიის პორტფელში ერთ კომპანიაზე 35%-იან წილი მოდის, Warren Buffett-ი პასუხობს, რომ Apple-ის საუკეთესო ბიზნესია, რომელსაც მისი კომპანია ფლობს. სხვა შორის, Warren Buffett-ი იმ ამბავსაც იხსენებს, რამდენიმე წლის წინ Apple-ის აქციების ნაწილი რომ გაყიდა და ამ გადაწყვეტილებას სულ ეურსაც კი უწოდებს. They're good businesses. ყველა ბიზნესი, რომელსაც ჩვენ ფლობთ, კარგი ბიზნესია, თუმცა კრიტერიუმი, რომლითაც Apple-ს ჩვენ ვაფასებთ, ოდნავ განსხვავებულია სხვა ბიზნესებისგან, რადგან ის ჩვენ ბიზნესებს შორის საუკეთესოა. Apple-ში ბევრი ფული ჩავდეთ, მაგრამ არა იმდენი, რამდენიც სარკინიგზო ბიზნესში. კინიგზა კარგი ბიზნესია, მაგრამ ის ახლოსაც არ არის სიკარგით Apple-თან. Apple-ს საკუთარ მომხმარებლებთან განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს. ეს ადამიანები მზად არიან ტელეფონისთვის $1,500 გადაიხადონ, მეორე მანქანისთვის კი 35,000. თუმცა დათმობაზე რომ მივიდე, საქმე მეორე ხანას უფრო დათმობენ ვიდრე iPhone-ს. ეს საოცარია. ამგვარი რამ არც ერთი ბიზნესში არ გვაქვს, რომლის 100%-ს ფლობთ. ძალიან გვახარებს, რომ Apple-ის 5.6%-ს ფლობთ, რადგან აქციის ფასი 1%-ის მიათედით რომ გაიზრდება, ჩვენ ამით $100 მილიონს ვიღებთ.
Charlie, ramis damat eba xomar ginda. Ertărti ceneba romansat, tanamidrove universitetebși astavlian isa rom, akciebși investirebisas parto diversificația criticula dauțilebelia. Es aranormaluri ideea, romlis mihceva martivi araris. Tu uamravi varianti gauks, romotașoris gamurkueva martiva cegizlia, ki, magram tu mxolot sami varianti gauks, Kirchevnia puli saukete sto ideea și chado. Zogierti saukete s-a dat sud, zertmanetis gan verar chefs dat sud, zedmetat karga dahikoms. Ce nasa ce stomeb schwebze upro ișuia tadvușwebt, e zalien didit haloba. Zalien cu anebi arward. Ubrod vicit, ce nici cu asadun tardeba, rați practicul ici cu istuis, zalien nișnolovania. Când vrei să aștepți romozet Warren Buffett, acționarul biscolului urșecrebaze, își aubra americanul dolari sunt nișnul obaie. O să aibă nezimete iar asta americanul dolari planează să folosească modul de valută. Globalul urmează obisnuit 1.0% și este orice dolari camuri. Când vrei să aștepți o tranzacție, bismuzat 1.5% americanul valută. Zemodis, să pînăsă institutul biscolului centralul banca biscolului rezerve bismuzat 1.5% că este orice dolari și a denominare bolie. Aeronul Walta s-a arătat de sconiem zgauzi ca unul dintre agiere, magram și ei trebuie să-l bolotros, cinuri mai uan mahzeu pe taisco. E tot ce am denat realuri, te dolarizația de raunde ca o agetă timp ce am trecut și tu ești proces. Martel da izreba, Warren Buffett, am bopsrom s-a rezolvat Walta, Donald Dollars, alternativa upraut arabs. Dolari msoplio sa rezervo valuta da amkhriv dolari u alternativua. Pikrob rom shekmnili mdgomareoba Jerome Powell-ze uket aravis esmis, magram is vera kontrolebs fiskalur politikas. Aka ik randomime minishneba gaaketa, magalitad pandemiis dasatsqishi, rotsa omits mzgavs mdgomareobashi viqavit. Aravin itsis tu sadamde sheizleba gaizardos valutis raodenoba, sanam is mtsqobridan gamova. Mit umetes rotsa msoplio sa rezervo valutazea saubari. Konkretuli pasuxi aravis aqs. Am momentis daqera arts unda gvindodes, radgan am შემთხვევაში დიდი პრობლემის წინაშე ვიქნებით. Ფიქრობ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. Berkshire Hathaway-ის აქციონერების კრება, რომელსაც ხშირად კაპიტალისტების უცდოკად მოიხსენებენ, 5 საათზე მეტ გაგრძელდა, მეტხანს გაგრძელდა. ამგვარად ხადია სასაუბრო ბევრი იყო და ამ და სხვა თემებს, ისევე როგორც Warren Buffett-ისა და Berkshire Hathaway-ის ინვესტიციების ამბავს, საქმეს აღმოში კიდევ არაერთხელ მოუბრუნდებით. Sportul ძალიან დიდი ბიზნესია და ამას იმ მილიარდერთა რიცხვის ადასტურებს, რომლებიც სპორტულ გუნდებს ფლობენ. Ეს რიცხვი განსაკუთრებით მაღალია ფეხბურთში, რაც ყველაზე ნათლად სატრანსფერო ფანჯრის დროს ჩანს, როცა გუნდები გადახალისებას და მომავალი სეზონისთვის მზადებას იწყებენ. Ზაფხულის სატრანსფერო ფანჯარა შეიძლება ითქვას კარს მოგვადგა და თან წელს ეს პერიოდი საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი იქნება, რადგან ბევრი ქართველი მოთამაშე სავარაუდოდ სათამაშო გარემოსაც შეიცვლის. Ამ თემაზე სასაუბროდ საქმიანი საღამოს სტუდიაში ჩვენი კოლეგა ირაკლი მოდებაძე უნდა მოვიწვიოთ. Sătrasperul Panjera, rodișic sneba, dar omul top pe gurtelebs unda veludot, am jurat birșează. Aha. Sătrasperul Panjera are smozrau, ei povestul, da, scuadă scuadă campionat, și scuadă scuadă rostit ceva, magalitat, zogir campionat, și ativnis, zogșic ei piroelulis, da, da, xurui starigi oriuestuis, ertia, septembrie stasat creșim taurdeba, els, zalians, xeliza, puliguelis, am toalsazrisit. Leo Messi-ის ფაქტორი ძალიან დიდი ამ ყველაფერში, რადგან კონტრაქტი უმთავრდება ივნისში PSG-სთან და თავისუფალი აგენტის სტატუსით ამბობენ, რომ ბარსელონაში უნდა დაბრუნდეს, თუმცა გამოჩნდა ჰორიზონტზე Al-Hilali, რომელიც წელიწადში იხდის 400 მილიონ ევროს იმისათვის, რომ Messi მათ გუნდში ითამაშოს. Ამასთანავე პირდებიან იმასაც, რომ Busquets, Jordi Alba-სა და Marco Verratti-ს დაიმატებენ, რათა სრული კომფორტი შეუქმნან და მეგობრულ გარემოში იგრძნოს თავი. ფაქტობრივად ნებისმიერ ფეგურსელს, რომელსაც Messi ხელს დაუშვა. კი ბატონო, ასეა და Al-Hilali არის Al-Nassr-ის კონკურენტი გუნდი. Al-Nassr-ში კი მოგეხსენებათ Cristiano Ronaldo თამაშობს და ფაქტობრივად Al-Clásico გამოვა, Al-Clásico შედგება. Თავის მხრივ კი ბარსელონა ცდილობს, რომ სახელფასო ჭერი მაქსიმალურად გაათავისუფლოს, გააყიდოს ფეხბურთელები, მუზეუმსაც კი ხსნიან ლეო მესის სახელობის, ლა მასიას ფეხბურთელებს. ბარსელონას რამდენი შემოთავაზება შეუძლია ლეო მესის? წელიწადში 13 მილიონს გადაუხდის მხოლოდ.
sentimentele zia, mesi sentimentele zia, cuala pe. Tu ligadas patelebzi. Eu șobliuri clubi tu 800 milioane celita, ci amasi agans xoaba, magram baza sa keteben, copilii sa vardisho bazi sa diglasende, ba muzeumi Leo Messi sa kine damat, ebi ceam sa alda, kideu pechpurtelebi unda gagidon, imi sa tura Messi smat xoana da agma copilon da, Javier Tebasis la ligis prezidentis, egret o deu barierebs gada urcnen. Saubaria, groza pe care le-a bizgat, doar să saubre, ban sufatize, romul m-a zgada ibara leo mesis, atunci nu-mi anima i surida, zalien, sudat, vera martleps, m-a zgam cemul avansep, s-a adgănat sultrauian ops. Am bobin rom, mă cred, a Wolverhamptonii ar fi misita interesul de Premier League, s-a mai drăul, a scoat clube, Wolverhamptonii simbolul iar adgănat, s-a însufat is agenti aris Jorge Mendeshi, rom list zalien beuri clienti, Wolverhampton și Tamashovsta, și s-a însufat zalien cargi urtier tobaux. Am club tan, ei esi au celebs, am informația, patis garda clubi gani filofțina de websis, pe putele de grăbițarian Marcos Alonso, Eric Garcia, Ferran Torrensi, Frank Esida Rafinia, Romasat Newcastle dan a 80 milioane ani. Și am tăiat zebada. Să aflăm pasul cerituun dat rogat. Tăiu suplan goni zălian cărgiik neva. Ormul dat tramet milioane cezenile pe curtele rom. 80 gata scuison. Mașină rodesat. 80 milioane. Am sezon și arăperi gău câte bine. Pe curtele zălian cărgiida munge bine. Ține de de baris. Fotbal sama samotă putzeteri. Este informația. Dacă ide vreți mega transferi romul dat sunt soclio el de baris aris ingliserli. Underkindi. Șeiz levat cu a Jude Bellinghami. Romelzec, Ceren Rom, Real și unde gada uide, Sani au celeb, am informația scherzot, Jude Bellingham, Aris Borussia, Herhemali, Ertherti sau Ketson, Hevarm Celim, Soplio și da, misit Liverpool, da, Manchester City, Carien, da, interesebul lui, magram, vreau Zalian Peuria, s-a transferat pasiv, misit, da, Aram Gonia, Gatun, Nim, Tulsa, Zrisit Rom, City, Home, Ulevișe, 600 de bubi, acum finanțul, magram, Sahel Paso, Cerima, Tatsu, Kueșev, Sebuli, Apta, Liverpool, Liki, Ubralu, Dvershed, Zleb, Samhela, Tanhis, Gadahta, Saubaria. Asoțiate cu Itkamo, Iskina, Saubari, Borussia, Lebi, Amden, Sithon, Mara, Real, Eva, Treba, Rom, Othman, Stati, Dan, Ashuti, Milioni, Punti, Sterlingis, Pasepsi, Gas, Huison, Dan, Tueși, Ira și Uprost, Oret, Samasiata, Seurospir, Lebi, Hel Pasi, Safi, Jude Bellingham. Tam, Cuelep, Șoris, Palaze, Didi, Albatovit, Gasul, Imsoplio, Championat, Isahmo, Cevna, Joško, Guardioli, Kneba, Misi, Ședzen, Londonis, Chelsea, Da, Interesebul, Da, Othman, Da, Chudmet, Milioni, Misi, Pasi, Londonis Chelsea, mindeni pe portele și aizina, ținea sa transferul panjaraze rom, arce scaucer de vatu bralo, dramdena ceaet eviana, sahel pasoceris, ambau și aim teli sa cmia mașina. Era că Juventus Polos, Elsgan, sa cutuia bulimnișul oba, Napoli și aizina, hucea pareț că le scamo, dar ce li băt costrom pe uria damen, pe urtis, pe urcita abruna, pe urcita, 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 Coriere dello Sport ma da fotbal italian ca urcele sa set informația rom ki minge romelit sam sezon si cal sa ha cao cat som cuelia italiis isa romel samot milionat unda șelion di di albato bita Manchester United di ais clubi și ni sa pare li Manchester United di romel sa surs ki minge ședzena Tuton pe curte lui Tramet Miliona Ceidzines, Penerbach, Cedan, da, Samot Miliona Gagidua, Aruci Ramdena dat Hops Napoli, simt Oro Martla, Cacuanzo Figura, am campionovas și RTT UD10-ul Iliac, Cedan, Ili, Magram, Cargi Puli, Aris Damigeret, Samot Miliona, da, Vimgoni, Aruci Unagadat, Cuton, Șignit, Raik Neba, da, Rogoric Neba. Șem de Gvist Transfer, Zec, Ore Biard, Lebes, Aris Victor Osimeni, Football Transfer, Zec, Aris Rom, Misi Ședzenit, Inglisuri, Grandevi, Seuda, Iseu, Manchester United, da, Chelsea, Arien, da, Interesebuli, Tuton, Napoli și ambele rom, 8 milioane de naclebe, Badarski, Gani, Hilave, Narcertina, Dadebas, Magram, Aurelio de Laurentiis, Istmit, Argai, Hideba, Didi Albatovit, Victor Osimeni, Tomorom, Aduila, Darševelevi, Chems, Liderpso. Momsulele bzeț sunt dau tcuat, Mokmedim, Soplio, Championeni, Argentinele, Bizgan, Oelazi, Ahal, Gazrda, Octaertic list Iago Almada, Romelic America și MLS-is campionaci, Kerzod Atlanta United și Asparezovs, Isaris Napolis Radar Zeda, Mași 80 milion sihtis Napoli, Pehurtelic Radkman de Tanahma, am clubul și Gazmusul Zeda, Didi Albatobit, am zapus oret Iago și Uert de la Napolis, Rache Hebat, Arat Helias da Victor, Srogor Tukotki, Adula Darșeleva, Aurelio de Laurentiis, Amor Pehurtels, dacă Arat Helias de Hezgaur Cela, Sfata Șors informația Rom, Orieta Sosta Schwitzlam de Romax contract, Iga Formebuli, Ertiz Litau Hangzlioben, Orieta Sosta Rom de da, Misi Gasam Gelo Ikneba, Orna Hevari milioane euro, Liuri,
და დიდი ალბათობით ხუჩას მომავალ სეზონში ისევ ნაპოლიში ვიხილავთ. ხუჩას ამბავი გასაგებია, ამ შემთხვევაში გავიგეთ რომ ის რჩება ნაპოლში და საინტერესოა სხვა ქართველებთან მიმართებით რა რისი თმა შეგიძლია იქნება თუ არა რომელიმე მათგანის ტრანსფერები. Fabrizio Romano, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო ანალიტიკოსია მსოფლიო ფეხბურთში სატრანსფერო კუთხით, გიორგი მამარდაშვილზე წერს, რომ მისი შეძენით ბევრი ინგლისური კლუბი არის დაინტერესებული, მათ შორის Chelsea და Tottenhamიც. ამასთანავე იწერებოდა Atletico-ს ვარიანტზეც, თუ Ian Oblak-ი დატოვებდა გულს. გარდა ამისა, Old Trafford Faithful-ი წერს, რომ Manchester United-ს თუ კი ამ სეზონში დატოვებს დავით დე ხია, სწორედ გიორგი მამარდაშვილი არის ის ფეხბურთელი, რომელიც უნდა ჩადგეს ძირითად შემადგენლობაში ამ გუნდის. მეორე ქართველზე გადავალ მალევე გიორგი მიქაუტაძეზე, რომელიც მეტში ასპარეზობს და საუკეთესო ბომბარდირია და ზოგადად ტურნირის ყველაზე ძვირადღირებული მოთამაშე 6 მილიონით. Barnley ინტერესდება მის შეძენით, რომელიც ახლახანს პრემიერ ლიგაში აღზევდა და Vincent Kompany ლეგენდარული ფეხბურთელი ხელმძღვანელობს ამ გუნდს და მისი შეძენით არიან დაინტერესებულები. სხვა ქართველებს კი რაც შეეხება 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს უნდა დაველოდოთ, რადგან ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა იმისათვის, რომ წარმოაჩინონ თავიანთ შესაძლებლობები, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ძალიან ბევრი უცხოელი სკაუტი ესწრება ამ ტურნირს. და ბოლოს კი ერთ ახალ ინფორმაციას გეტყვით. Coca-Cola-მ დაიწყო UEFA-ს 21 წლამდელთა ჩემპიონატისთვის ახალი შეფუთვით გამოშვება Coca-Cola-ს. ხუჩა კვარაცხელია ჯერჯერობით გამოსახული, მაგრამ ხვალიდან უკვე იქნება გიორგი მამარდაშვილი, ზეგიდან ზურიკო დავითაშვილიც და ნელ-ნელა 22-ვე ფეხბურთელი 21 წლამდელთა შემადგენლობიდან გამოისახება Coca-Cola-ზე. და მე კი გეტყვით იმას, რომ ჩემპიონატი დაიწყება 21 ივნისს, ხოლო დასრულდება 8 ივლისს და საქართველოს და რუმინეთი იქნებიან მასპინძელი, ჩვენთან სამქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში იქნება მატჩები. მადლობა ირაკლის, ახლა კი დროა საქმე საღამოში დღის რიცხვზე გადავინაცვლოთ. დღევანდელი დღის რიცხვია 11. სწორედ რიგით მე-11 სანქციების პაკეტზე მუშაობს ამჟამად ევროკავშირი, რომელიც ერთ საკმაოდ თამამ და შეიძლება ითქვას უპრეცედენტო გადაწყვეტილებასაც მოიცავს. ევროკავშირის ხელმძღვანელობა უკრაინის წინააღმდეგ ომში რუსეთის ფედერაციის დახმარებაში ბრალდებული ჩინური კომპანიების სანქციებას გეგმავს. Financial Times-ის ინფორმაციით, პირველ ეტაპზე დაგეგმილია 7 ჩინური კომპანიის სანქცირება. მათ შორისაა 3HC, King Panda Tech, Suno Electronics, Sigma Tech, Asia Pacific Links, Tornado Industry და Alpha Trading. ყოველი მათგანი აქტიურადაა ჩართული რუსეთის შეიარაღებული ძალების მომარაგებაში, როგორც ტექნიკით, ასევე კრიტიკული მნიშვნელობის დეტალებითა და საწარმო მასალებით. ამის გავრცელებიდან რამდენიმე საათში საინტერესო რომ ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ საგანგებო განცხადება გაავრცელა, რომლითაც ევროკავშირს მოუწოდა თავი შეეკავებინათ არასწორი გზის არჩევისგან. წინამდებარე შემთხვევაში ჩინეთი საპასუხო ზომებს აუცილებლად მიიღებდა. სამინისტროს განმარტებით, ჩინეთი რუსეთის თანამშრომლობას სდება ევროკავშირის იურისდიქციას და მსგავსი ტიპის სანქციები ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართალს. სწორედ ის გეტყვით, რომ ომის დაწყების შემდეგ ევროკავშირმა სანქციების 10 პაკეტი მიიღო. ახლა კი მე-11 პაკეტის დამტკიცებაზე ევროკავშირი სწორედ მიმდინარე კვირას მსჯელობს. ასეთი იყო დღევანდელი საქმიანი საღამო. წინ წერტილი გელი თელარა გელანდია ზურა ჩხაიძეს უმასპინძლებს. PMG სატელევიზიო ეთერს ხოლმე ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ ქალების ნარატივს უნდა უყუროთ. დღის მნიშვნელოვან სიახლეებს მთელი დღის განმავლობაში საქმის კურსი გაგაცნობთ. სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯარებთ. ჩვენ ამით გემჩვიდობები და დღის ყველაზე მნიშვნელოვან ბიზნეს სიახლეებს კიდევ ერთ. გამარჯობა.